გამარჯობა, ჩემო ტკბილებო და საყვარელებო. როგორ ხართ, როგორ გიკითხოთ? მოკლედ, გილოცავთ ბარბარობის წყვილა დღესასწაულს. წმინდა ბარბარეს მადლი გფარავდეთ ყველას და ბედნიერ ბარბარობას და ბედნიერ აი დღესასწაულზე შეხვედროდით ყველანი ერთად. თქვენ ოჯახებთან ერთად და აქ ისინი ნახეთ რა დღეში არიან. მოკლედ, დღეს გვიქნება ძალიან ისეთი ვიდეო, თან საშუბალო თემო ჩამომივიდა და გავხსნი თქვენთან ერთად და თან პატარა მონაკვეთებს და დაგირთავთ, რაც გადავიღე დღეს და იმედი მაქვს, რომ მოგეწონებათ. თან როგორც იქნა ისე მზიანი ამინდი, გვეღირსა ესეთი მზე და სითბო. ნუ სითბოსი რა მოგახსენოთ, მაგრამ აი როგორც ხედავთ, მზე ნამდვილად გვაქვს და ძალიან მიხარია, რაც ამინდის პროგნოზში შევამოწმე. მთელი კვირა ესეთი კარგი ამინდები გვექვს და აი ძალიან კარგია, იმიტომ რომ რამოდენიმე კვირა, კი არა, ერთი კვირა მთლიანად წვიმის მეტი არაფერი მინახავს. ეს მარიამ მობაზე, რა თქმა უნდა, გამოაცხუ ისინი რა ქვია, ლობიანებია ისეთ ჭამეთ რამდენიმე, აი ეს ტიპურიც რა ქვია ამას. მიყვარს ეს ტიპური ბავშვობაში ძალიან მიყვარდა. ეს მე თუ მკითხავთ ლობიანებს, ვისაც ყოველდღე რო აცხობდნენ, მაინც შევჭამ, ძალიან მიყვარს. თან რაღაცები ხარ. გენგური და ალაგებს, კიდევ ჩემი ამანათი მოვიდა ეხლა ხარ მოიცა. მათ დავფაროთ. მას გავხსნი მერე. ამანათი მოიტანეს. ჰაი! მოკლედ, ეხა ძლივს ნანატრი ამანათი მომივიდა თემუსგან, საერთოდ საახალწლო. როგორ მიყვარს. და როგორც იქნა საახალწლო, პირველ ნივთებს გავხსნი. ამ წელს რაც გამოვიწერე. წელს შარშანდელისგან გურიკა. ატკბნეს წელს შარშანდელისგან განსხვავებით ბევრი რამ არ გამომიწერია, იმიტომ რომ ქალაქში ვაპირებ გასვლას და თუ რამეა ვიყიდი, მაგრამ წელს ბევრი რამე არ მჭირდებოდა მგონი. ჩაგახედებთ მაინც ნახეთ. მოკლედ. თან დავიწყებ და თან გაჩვენებ ნელ-ნელა რეებია. რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის გამოვიწერე განათებები, ბევრი განათებები, იმიტომ რომ განათებები არასდროს არ არის საკმარისი, მოდი ეს გავასწორო. საკმარისი და ეხლა გავხსნი ამ კონკრეტულ განათებას. კარგად კი არა. დასკოჩილი. კი, კარგად არის დასკოჩილი. აუ, მაკრატელი უნდა წარმომელო იმენა. ანა, რაც მინდა მაკრატელი? მე ხომ ესეთი მაგარი ვარ. აჰა, თუ არ გინდა მაკრატელი. ეხლა ეს როგორ გახსნა? გახინე. ვერ ვხსნილ. ჰა და გახიე შომ. ხანი? აი რასთვის არის საჭირო დი და შვირო. რაღაცებში დაგეხმაროს, აი ასეთი განათება. ეს არის თუ რამდენია? ეს არის თვითონ ნაძვისხის განათება. გაჩვენებთ. ნახეთ რამდენია პროსტა. ნახეთ. არის 300 მეტრი. ესეთი წერტილოვანი ნაძვისხის განათება. აქვს ესეთი თავი და მოყვება. ხო, მადლობა, მოყვება პულტი. ანუ მრავალფუნქციურიო, ნახეთ რა მაგარია. და აი მე მგონი ეს ნაძვისხეს ეყოფა ხო მთლიანად? კი. და იქნება ძალიან ლამაზი, აი როცა დავდგამ 25-ში, აუცილებლად გაჩვენებთ. ჩვენ გვაქვს წესი, რომ ყოველ ახალ წელს ახალ რაღაცებს ვყიდულობთ ნაძვისხისთვის, აი ეს ტრადიცია ახალი წელი, ესე იგი ახალი რაღაც უნდა შემატოთ აუცილებლად ნაძვის ხეს. თუ ასე არ აკეთებთ, გააკეთეთ. ვფიქრობ, ყველაზე სწორი მიდგომა ეგ არის. შემდეგი. მოდი მეორეც ყუთი იყოს ბარემ. არის აი ეს ყუთი. ამ ყუთშიც დევს განათება, ნუ აქ ხვდებით. მოიცა. ნახეთ, პროსტა ვგიჟდები ესე კარგად რომ შეფუთული. აქაც დევს განათება და გაჩვენებთ როგორ. აი ეს არის უკვე გარე განათება. ეს არის უკვე გარე განათება. ამოვიღებ რომ გაჩვენოთ. აი ესეთი ჩართულია. ჩართულია. განათებს უნდა. ხო. ჩართულია, მაგრამ ეს ჯერ არ განათებს, იმიტომ რომ მზე ჭირდება. და სიბნელე, აი ესეთი გარე განათება, ეს არის უზარმაზარი. ნახეთ პროსტა რამდენი, ესეც არის 300 თუ 400 მეტრი ზუსტად არ მახსოვს. აქ თუ აწერია სად? არ წერია. და არის უზარმაზარი, არის ფერადი განათება და გურიკამ არ ვიცი იქნება თუ არა, ჩემ რომ დამეხმაროს, მაგრამ თუ არა და მე თვითონ გავაკეთებ. და არის ულამაზესი, გიждები ესეთ რაღაცა განათებებზე. შემდეგი. არის აი ეს. ყოველ წელს ვყიდულობ ხოლმე ნაძვის ხის თამაშოებს, მაგრამ წელს ბევრი არ მიყიდია. აი ნახეთ რა კარგად არის შეფუთილი. ვიყიდე მარტო ეს ორი ნაძვის ხის სათამაშო, ხე გავხსნი. თქვენთან ისე გახსნია. ესენი არის რაღაცნაირად ეს ორი ნაძვის ხის სათამაშო. აი ამ ყუთებიდან არ ამოვიღებ რაღაც, მერე დაკიდების დროს ამოვიღებ, რო არ გამბეჭდეთ. არის ესეთი ბალერინა ერთი, არ ვიცი კამერაში რამდენად ჩანს, მაგრამ არის ულამაზესი ბალერინა. ძალიან ლამაზია. ხო ლამაზია ნახე. ეს არის რა. და არის მეორე ესეთი ბალერინა ისევ. ეს არის ნაძვის ხის თამაშოები, არის ულამაზესი ნახე. ქალწაკლება ქონდა ორს ერთად და ორივე ვიყიდე. ძალიან საყვარელია. ამის მეტი ნაძვის ხის მოსართავი არ მიყიდია. იმიტომ რომ ისეთ ბევრი მაქვს და უბრალოდ ნაძვის ხეზე ადგილი არ არის. და არის ესეთი ორი ლამაზესი. წინ გავკიდე. კიდევ რა. მოკლედ. კიდევ არის აი ეს. ეს რა არის? ერთია? ერთია? და არა ერთი არ ყოფილა, ყოფილა ორი. მაგრამ მეგონა რომ იყოს სამი. გატეხილია ანუ? არა. მეგონა რომ იყოს სამი, მაგრამ ყოფილა ორი. როგორც თუ არ ვცდები სამი უნდა ყოფილიყო, შევამატნობ და თუ სამი უნდა ყოფილიყო, აუცილებლად ვეტყვი, რომ დამიბრუნან ფული. მეგონა რომ უფრო დიდები იყო, მაგრამ არის ძალიან პაწუკებია. და არის, ეხლა გაჩვენებ, აი ამ უკან პარკი რო აქვს ამას გამოწევთ, აი ესეც და ტარან! ესეთი პატარა სანთლის იმიტაცია ნაძვის ხის აი ქვედა იმის გასაფორმებლად რა. ჩემი ძალიან საყვარელია. ძალიან საყვარელია. ეს ორი, მეგონა რომ სამი იყო, მაგრამ შევამოწმებ, იმიტომ აშკარად სამი უნდა იყოს, როგორც მე მახსოვს. და გამოვიწერე ეს შარშანაც გამოვიწერე, მაგრამ დამაკლდა და წელს ისევ გამოვიწერე, რომ შევავსო და უფრო ლამაზად გავაკეთო. და გაჩვენებთ ეს რა არის. ეს არის ღობე, ისევ ნაძვის ხის, აი ღობის ნაწილი. ზუსტად ესეთი მქონდა შარშან გამოწერილი, მაგრამ დამაკლდა ღობეები, ანუ უფრო მეტი მჭირდებოდა და გამოვიწერე ცოტა კიდევ დამატებით და ამას რო დავამატებ, იქნება იდეალური ღობე. იქნება იდეალური. აი ესეთი ლამაზი ღობეა შარშან რომ მქონდა ყველას მოწონდა. აბსოლუტურად გვერდამ გაანათა ორივე. ისა. აბსოლუტურად მოწონდა ორივეს, მოკლედ სულ ეს იყო, რაც ეხლა შევუკვეთე საახალწლოდ კიდევ არის რაღაცები, მაგრამ ეს ჯერ არ ჩამოსულა და თან იმათ კიდე მერე გაჩვენებთ. თავის დროზე. მოკლედ სულ ეს არის. და თქვენც დამიწერეთ თავისუფლად კომენტარებში, უკვე თუ დადგით ნაძვის ხე, ან თუ დაიწყეთ მაინც მზადება, ბევრმა მგონი უკვე დაიწყო კი არა და დაამთავრა და დადგა კიდეც, მაგრამ მე ყოველთვის ყოველ წელს ვდგამ ტრადიციულად 25-ში, იმიტომ რომ თუ უფრო ადრე დადგამ, ეკარგება, აი თავისი ხიბლი ეკარგება. ამიტომ 25-ში ერთად დავდგამთ ნაძვის ხეს. შეხედეთ ეს განათებები დავუმონტაჟე სამზარეულოს. ხო, მე მგონი ცოტა იქით ჯობდა, მაგრამ რა ვიცი გვარი გამაში ყოსო და ასე გავაკეთეთ. თან ეს ბატარეიებზე რო აი სათია, იმიტომ რომ ჩვენთან აქ შუქი ხშირად ქრება და ანუ როცა შუქი ქრება და სამზარეულოში საქმე გაქვს, მაშინ ძალიან კაია ესეთი რამე. და ისედაც. და ეხლა ამით მოვადუღოთ ჩვენი წყალი, რომ გავიკეთოთ ყავა. ჰაი. მოკლედ, ეხლა ძალიან მომინდა რომ დამელიათ ცხელი შოკოლადი ან რძიანი ყავა, რომელიც ძალიან მიყვარს და აი დილით რომ ჩვეულებრივ შავ ყავას ვსვამ ხოლმე, შუა დღეს უკვე ესეთ პერიოდში ერთი ჭამის შემდეგ ვსვამ ხოლმე ცხელ შოკოლადს ან რაღაცა ეგეთ და სულ ვყიდულობ და მაქვს ძალიან ბევრი. აი ეს მაგალითად არ მომეწონა საძირღვრობა ეს ორიგინალი ჯაკობსი და ამას ვინმე სხვას ვაძლევ ხოლმე. მე არ ვსვამ. და მაქვს კიდევ აი აქ რაღაცები, უკვე რა თქმა უნდა დავლიე, მაგრამ გაჩვენებთ, ჩემ ეს აი ეს მილკასი არის ჩემი ფავორიტი, აი ყველაზე მეტად მიყვარს. კიდე აი ეს ეხლა კლასიკი, ვიცით ყველამ, ეს არის მე მგონი ჩემ ბავშვობაშიც იყო და ეს მიყვარს ძალიან ამის გამო და ამასაც ვსვამ. ეხლა არ ვიცი ოღონდ რომელი დავლიო. მაქვს კიდევ აი ეს. ესეც კაია. და სად არის ჩემი ცხელი შოკოლადი? ეს წავიდა. მე სად? კიდე მაქვს აი ეს, ესეც კარგია, ნუ შედარებით, მაგრამ ამათზე ნაკლებად მიყვარს და აი ეს კიდე მქონდა ძალიან ბევრი და გავთავე. და ერთი დამრჩა, ეს არის ცხელი შოკოლადი, ძალიან ძალიან მომწონს. სამწუხაროდ აი დიდი არჩევანი არ არის ესეთი რამეების და რაც არის ყველა წამოვზიდე. და ერთი უკვე დავლიე და ძალიან კარგია. და მე ხო რაღაც საყვარელი ჭიქები მაქვს ხოლმე რაღაცეები ვარდისფერი გულებიანი ეს ის ხო და იმითი ვსვამ ხოლმე და ეხლა ალბათ ისევ აი ამას დავლევ. ჩემ საყვარელს როგორ აუ აქ რაღაცა გავაკეთე. მე და გურიკამ გავაკეთეთ, გურიკა დამეხმარა. თქვენც კი არ მიჩვენებია, მაგრამ ეხლა გაჩვენებთ.